ჩვენ ისე ვიღებთ მემკვიდრეობით ჩვენი წინაპრების მონაგარს, როგორც თავისთავად ცხადს. ცოტა თუ იცის, რომ ხელოვნების ნიმუშები, რომლითაც თავი მოგვაქვს და ჩვენი იდენტობის ნაწილად მიგვაჩნია, კონკრეტული ადამიანების ძალისხმევითაა შენარჩუნებული. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისში სოლომონ ზალდასტანიშვილის ყოფილ ლიპკნეხტის ქუჩაზე, ნომერ 2 სახლთან. ამ სახლში წლების განმავლობაში ცხოვრობდა გამოჩენილი ქართველი ხელოვნებაცოდნე აკადემიკოსი შალვა ამირანაშვილი. ადამიანი, რომელსაც 110 წელი უსრულდება სწორედ ამ დღეებში, ის დაიბადა 1899 წლის 26 მარტს. დაიბადა ონში, სადაც მისი მამა იასონ ამირანაშვილი მასწავლებლობდა. შემდეგ რამდენიმე წელი ცხოვრობდნენ ხონში და მას შემდეგ, რაც იასონ ამირანაშვილი გადაიყვანეს სამუშაოდ პედაგოგად ფოთში, ცხოვრობდნენ ფოთში. გავიხსენებ თავიდან მის ფოთში სწავლების პერიოდს. როცა მიდიოდა სკოლაში, ნახა აბრა კედელთან, რომ SDS პიროვნება ასწავლის ძველ ებრაულს, ასირიულს და სხვადასხვა მკვდარ ენებს. Мамас თავიდანვე მისრაფება ჰქონდა ისტორიისადმი და ძალიან დაინტერესდა. შევიდა, შეეკითხა ამ კაცზე, დაახლოებით 1913 წელი იყო. და მან, უთხრა, რომ ამდენი თანხა უნდა გადამიხადო, მეო გასავლი ამ ენებსოდა. ხოლო თანხა როგორ მოიძია? მამა ზედაკლასში იყო და ასწავლიდა ქვედაკლასში პატარა მოწაფეებს. და იმ თანხით უხდიდა ამ მასალებს გასამჯელოს. სწორედ ფოთში დაამთავრა შალვა ამირანაშვილმა რეალური სასწავლებელი და 1918 წელს ჩამოვიდა საცხოვრებლად თბილისში, დასახლდა სწორედ აი ამ სახლში და აქ ცხოვრობდა 30-იანი წლების შუა ხანებამდე. უნივერსიტეტი შალვა ამირანაშვილმა 1922 წელს დაამთავრა და იმავე წელს წავიდა მოსკოვში. მოსკოვსა და ლენინგრადში მუშაობდა მუზეუმებში 2 წლის განმავლობაში. 1918 წელს შალვა ამირანაშვილი ჩაირიცხა ახლა დაარსებული თბილისის უნივერსიტეტის სიბრძნის მეტყველების ფაკულტეტზე, რომელიც 1922 წელს დაამთავრა. 1918 წელს მოყოლებული, მთელი ცხოვრება შალვა ამირანაშვილი დაკავშირებული იყო თბილისის უნივერსიტეტთან. განსაკუთრებით 1925 წლის შემდეგ, როდესაც მან აქ პრაქტიკულად დაარსა ხელოვნების ისტორიისა და თეორიის კათედრა და გახდა ამ კათედრის გამგე. კათედრას განაგებდა 1975 წლამდე, გარდაცვალებამდე. დიდი მეცნიერის, ქართული ხელოვნებათმცოდნეობის ფუძემდებლის, ბატონ შალვა ამირანაშვილის მოღვაწეობის სფერო იყო ძალიან ფართო. ის მოიცავდა განათლებასაც და კულტურასაც. მანამდე უნივერსიტეტში 1923 წელს მეორე დიდმა ქართველმა ხელოვნებათმცოდნემ გიორგი ჩუბინაშვილმა დაარსა ხელოვნების ისტორიის კაბინეტი, პირველი უჯრედი, სადაც მიმდინარეობდა მეცნიერული კვლევა ქართული ხელოვნებისა. და აქედან გამომდინარე, გიორგი ჩუბინაშვილი და შალვა ამირანაშვილი სამართლიანად ითვლებიან საქართველოში ხელოვნებათმცოდნეობის დარგში საუნივერსიტეტო და აკადემიური განათლების ფუძემდებლებად. გიორგი ჩუბინაშვილი შემდეგ სამხატვრო აკადემიაში კითხულობდა ხელოვნების ისტორიის კურსს. 1930 წლიდან ბატონი შალვა 45 წლის განმავლობაში გარდაცვალებამდე ხელმძღვანელობდა ხელოვნების ისტორიის კათედრას ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ამ ხნის განმავლობაში მან ათასობით სტუდენტი აზიარა ქართულ ხელოვნებას. ბატონი შალვას ინტერესები მოიცავდა ქართული ხელოვნების თითქმის ყველა დარგს. კედლის მხატვრობა, ჭედურობა, წიგნის დასურათება, აჯარული მხატვრობა. ბატონი შალვას ნაშრომი ფუნდამენტური ქართული ხელოვნების ისტორია მოიცავს ხანგრძლივ დროს. წინა ქრისტიანული ხანიდან, პალეოლითიდან მე-20 საუკუნის 20-იან წლებამდე. შალვა ამირანაშვილის მიმოწერა 1922-23-24 წლებში საქართველოს კულტურის მესვეურებთან, ცნობილ ქართველ მეცნიერებთან, მათ შორის საისტორიო-საეთნოგრაფიო მუზეუმის დირექტორთან სერგი გორგაძესთან, ცხადყოფს თუ
როგორ აქტიურად მუშაობდნენ თავად შალვა ამირანაშვილი, თავად შალვა ამირანაშვილი და საქართველოს აკადემიურ საქმეთა წარმომადგენელი რუსეთის ფედერაციაში დამიანე ჯგუშია ქართულ სიძველეთა დაბრუნებისთვის საქართველოში. გამოიცა რუსეთის მთავრობის დადგენილება, რომ რუსეთის ცარიზმის მიერ წაღებული სხვადასხვა ნივთები, საგანძური, როგორც საქართველოდან, ისე თქვა სომხეთიდან, შუა აზიიდან, უნდა დაუბრუნდესო თავის ერთს უნდა დაუბრუნდესო და სწორედ ამ კომისიაში იყვნენ აკაკი შანიძე, ჯგუშუა იყო და კიდე რამდენიმე პირი და მამაც, როგორც ის ამ ხელოვნების დარგის სპეციალისტი, ეხმარებოდა ამათ ამ მუზეუმებში უკვე შეგროვებაში და ჩალაგებაში. ძალიან ბევრი რამ გააკეთეს მათ, თუნდაც ის, რომ შალვა ამირანაშვილი წლების განმავლობაში ცდილობდა დაებრუნებინა ბოტკინის კოლექციაში შენახული ქართული მინაქარი, რაც დასრულდა შემდეგ წარმატებით. ცოტა შორის ამაში მას დაეხმარა იოსებ სტალინის პირველი მეუღლის ძმა ალოშა სვანიძე და თავად იოსებ სტალინი ჩაერია ამ საკითხში, რომ დაეშვათ მინაქართან და შემდეგ მოხდა მინაქრის დაბრუნება საქართველოში. რამდენჯერმე მიაკითხეო მოსკოვშიო ამ ერთ-ერთ დირექტორსო, რომელსაც ებარა ეს აგონცურიო და მითხავ, აქო ჩვენო აღწერა გვაქო და ხუთი წლის შემდეგ ყმაწმელო გამოიარეთო და შეიძლება მასში რაღაცა მოახერხეთო. კომისარიატი შენობა ფონდა კრემლის ტერიტორიაზე და როცა დატოვეს კრემლის ისა კომისარიატი, დაინახა რომ მოდიოდნენ სტალინი და სტალინის ცოლიზმა ალექსანდრე სვანიძე. და ალექსანდრე სვანიძეც ადრევე კარგად ისნობდა და მიმართა, რომ ესე რა გაგიჭირებია, რატო ხარ ესე დაღონებულიო და აი ესეთი ამბავია, რომ აღარ მაძლევენო მეო საქართველოს საგანძურსო. მიმართა ალეშა სვანიძემ სტალინს, რომ ამხანაგო სოსო გთხოვთ ამ მათთვის მოუსმინოთო. Ну, უთხარი ჩემი გაჭირებაო და სტალინმა მომცაო უბიცინაკიდან თავის უბნისტიგანაკში ჩამიწერა ნომერიო ტელეფონისო და გადმოვწერო. ხვალ მიედითო და 12 საათზე დამირეკეთო და მეო ყველაფერსო გავარკვევო. მართლაც მივიდა მეორე დღეს ტელეგრამი არ მეძინაო, მივედიო დილითო იქიდან. ხო გითხარით, ხო მაწვილო? 5 წლის შემდეგ მოდითო და თუ შეიძლება თქვენი ტელეფონით მისარგებლებო. Ну, დაურეკო პირდაპირ სტალინმა აიღო ეს ტელეფონი, მოახსენე, რომ ისევ უარზე არის ეს დირექტორიო და კარგითო დამეცადეთო და უყურებო, დარეკავო ტელეფონმაო, უყურებო, როგორ ადგავ ეს კაციო და გაიჭიმაო ამ ტელეფონთან ერთადო. ხო და მითხრაო, მაწვილო, ყველაფერს გაიკეთებთო და მობრძანდეთო და შემიყვანავ საგანძურში, ზეებში, მანახა მთელი ქონება და მერე წამოვიღე ეს ქონება უკვე საქართველოში. ისე რომ მოსკოვში მისი ცხოვრება პრაქტიკულად დაკავშირებული იყო ქართული სიძველეების მოძიებასთან და მათ დაბრუნებასთან საქართველოში, სამშობლოში. თავისთავად ცხადია, ეს უზარმაზარი და ძალიან დიდი პატრიოტული საქმე იყო. 1939 წლიდან 36 წლის განმავლობაში, გარდაცვალებამდე 1975 წლამდე, აკადემიკოს შალვა ამირანაშვილი ხელმძღვანელობდა საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმს. დიმიტრი შევანაძის მიერ დაარსებული ეს მუზეუმი, 1920 წელს დაარსებული მუზეუმი, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში განთავსებული იყო მეტეხის ტაძარში და 1952 წელს მან ბინა დაიდო აი ამ შენობაში, სადაც თავის დროზე ზუბალაშვილების აშენებულ შენობაში, სადაც თავის დროზე იყო თბილისის სასულიერო სემინარია და სხვადასხვის ამ შენობაში, ამ შენობის მოპოვებაც, ამ შენობაში მუზეუმის გადმოტანაც შალვა ამირანაშვილის დამსახურებაა. ბატონო შალვას პიროვნების დახასიათებად მარტო ის კმარა, რომ მან შექმნა ქართული კულტურის უდიდესი კელა ხელოვნების მუზეუმი, სადაც თავმოყრილია ქართული და დასავლეთ ევროპის რუსული და აღმოსავლური ხელოვნების კულტურის ძეგლები, უმეტეს შემთხვევაში ორიგინალები. თვითონ ბატონო შალვა ხელმძღვანელობდა არაერთ არქეოლოგიურ ექსპედიციას და უნდა გენახათ, როგორი სიფაგისით, როგორი ალერსით, როგორი ზრუნვით ეკიდებოდა ის ყოველ ექსპონატს.
და რამხელა შრომა დახარჯა მან და როგორ ახერხებდა იგი მოსკოვსა და ლენინგრადში ჩასვლას, იქიდან რა სიხარულით ჩამოდიოდა, როცა რაიმე ექსპონატს შემასწებდა ხელოვნების მუზეუმს. უამრავი ექსპონატი, რომელიც დღეს ინახება საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმში, ძალიან ბევრი უნიკალური ძეგლი ქართული კულტურის, საქართველოს ხელოვნებისა, რომელიც აქ არის დაბინავებული, სწორედ შალვა ამირანაშვილის მიერ არის მოპოვებული და მის მიერ დაბინავებულია მუზეუმში. ამით შალვა ამირანაშვილი ღირსეულად აგრძელებდა დიდი ქართველი მამულიშვილების, დიმიტრი ბაქრაძის, თედო ჟორდანიას, სერგი გორგაძის, დავით კარიჭაშვილის, ექვთიმე თაყაიშვილის საქმეს, მუზეუმის დამაარსებლის, შესანიშნავი ქართველი მხატვრის დიმიტრი შევარდაძის საქმეს. დიდია შალვა ამირანაშვილის დამსახურება საფრანგეთიდან ქართული განზეულობის დაბრუნების საქმეში. ცნობილია, რომ სწორედ შალვა ამირანაშვილი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელ პეტრე შარიასთან ერთად იყო ის ადამიანი, რომელიც როგორც ხელოვნების მუზეუმის დირექტორი გაემგზავრა საფრანგეთში და ექვთიმე თაყაიშვილთან ერთად სწორედ მათ ჩამოიტანეს ეს განზეულობა, დაუბრუნეს საქართველოს. 53-ში მამა ირჩეს საბჭოთა კავშირის წევრ კორესპონდენტად და 54 წლის დეკემბერში იყო აკადემიის, საკავშირო აკადემიის ხდომა, სადაც მიწვეულიყო შალვა ამირანაშვილი. სწორედ აქ გაიგო, რომ დებოლი ჩამოდის სტალინთან და სასწრაფოდ მიწერო კრემში ჩაობარიო პატაკიო, რომ ესე ჩამოდისო და თუ შეიძლება, რომ დებოლთან ერთად გადაწყვიტა თქვენ საქართველოს განზეულების ბედიო. ცოტა ხანი გადის, ჩამოდის თბილისში მამა, უცებ ერთი დღე დაიკარგა, ესე იგი დედა ეძებს, სად არის, ვერსად ვერ იპოვე და მერე გვიან ღამე მოდის შალვა, აცვია ახალი კოსტიუმი, ახალი პალტო, ახალი ფეხსმელები, ახალი შლიაპა და რატომაც მაშინ კალოშები იყო მოდაში, თუ გახსოვდა, მწვანე ფერის კალოში ეცვა, იმიტომ რომ მამას ფეხის ზომის კალოში ვერ იპოვია და ერთადერთი ძალი იყო და მესამე დღესვე შარიასთან ერთად გაფრინდნენ მოსკოვში, მოსკოვიდან წავიდნენ საფრანგეთში. დეგოლის ბრძანებით ეს მთელი ქონება უკვე გადმოცემული იყო საბჭოთა საელჩოში, გადმოტანილი იყო და ბატონი ექვთიმეც უკვე იქ დახვდა. პირველი სიტყვები, რაც იყო ბატონი ექვთიმესო, რომ შემომხედაო, მაწვილე, როგორ დაბერებულ ხართო, ანდრო 45-ის ვიყავიო და ნუ ექვთიმეო იყო უკვე საკმაოდ ხანში შესულიო. მე მქონდა უშუალო კავშირი ბატონ შალვასთან, იმით ვარ ბედნიერი, რომ მან მომცა უფლება და დამდო პატივი. ყოფილიყავი ძველი ღვთისკაცი ექვთიმე თაყაიშვილის მიერ გადარჩენილი ქართულ საგანძურთან და მრავალი წლების განმავლობაში პირადად ვაწარმოებდი ამ ჩამოტანილი საგანძურის აღწერას და შენახვას. და უნდა გენახათ ბატონ შალვას სიხარული და სიამაყე, რომ ეს ყველაფერი საიმედოდ იქნა დავანებული მის მიერ შექმნილ საგანძურში, რომელიც დღესაც მუშაობს და ახარებს არა მარტო ქართველს, არამედ მრავალ უცხოელ ნახველს. 1979 წელს შალვა ამირანაშვილის დაბადებიდან 80 წლისთავზე უნივერსიტეტში კვლავ აღორძინდა კათედრასთან არსებული ხელოვნების ისტორიისა და თეორიის კაბინეტი, რომელსაც მიენიჭა შალვა ამირანაშვილის სახელი. და ის დღესაც შალვა ამირანაშვილის სახელს ატარებს. სიცოცხლის ბოლო 2 წლის განმავლობაში აკადემიკოსი შალვა ამირანაშვილი ცხოვრობდა აი ამ სახლში, ჭავჭავაძის პროსპექტზე ნომერ 14-ში. აქვე გარდაიცვალა 1975 წლის 9 თებერვალს 76 წლის ასაკში. დაკრძალეს თბილისში დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. ქართული ხელოვნება, ქართული ხალხი ბატონი შალვას დიდი ღვაწლის წინაშე ფასდა უდებელ ვალშია. იმ დროს, როცა შალვა ამირანაშვილი ცხოვრობდა, ღირებულებათა შკალაზე პირველ ადგილზე წიგნიერება, უანგარობა, სამშობლოსადმი სიყვარული იდგა. გავიდა სულ რაღაც 30-40 წელი და ეს იერარქია საგრძნობლად შეიცვალა. პრაგმატოლობის კულტმა წინ წამოიწია და ძველი ღირებულებები ჩამოაგდო. თუმცა აწყო ძალიან სწრაფმავალია, ხოლო მომავალი ძალიან ხშირად დავიწყებული წარსული ფასეულობების აღორძინებას იწყებს.